საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2680 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 28677 ლარს და გარდა ამისა, ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 19,000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ამისათვის კი მე მინდა ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი. 3 2 და 1. აბა წარმატებები ყველას, ზუსტად ვიცი რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს მივანიჭებთ მოგების სიხარულს და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას და გამოჯდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი, ძალიან მაინტერესებს. მაშ ასე პირველი ბურთი მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 4. იმედი მაქვს ეს ციფრი არის შემოფხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანად დაიწყო დღევანდელი ტირაჟი. ამასობაში მეორე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 9. 4 და 9, ორი ციფრი უკვე ცნობილია, ვინც ჩვენი ერთული მაყურებლები ხართ, იცით რომ ორი ციფრის დამტკივის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული, მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს გახლავთ საკმაოდ იღბლიანი ციფრი 7. 4, 9 და 7. მეოთხე ბურთიც გზაშია და დღევანდელი გათამაშების მეოთხე რიცხვი არის 20. 4, 9, 7 და 20. საინტერესო კომბინაცია გვაქვს. ვნახოთ. აჰა, ოქროს ბურთიც გამოჩნდა. მაშ ასე მეხუთე ბურთი არის ოქროს ბურთი, რომელიც ესე ძალიან ალამაზებს და დღევანდელ კომბინაციას. ვნახოთ რა იქნება მეექვსე ბურთი. და მეექვსე ბურთი არის 28. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი ციფრი არის 4, შემდეგ 9, 7, 20, 28 და ოქროს ბურთი. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი გათამაშების კომბინაცია. მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ოქროს ბურთის ჩამოვარდნის შემთხვევაში თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ უმაღლესი საპრიზო კატეგორია 28677 ლარი. იმედი მაქვს დღეს გვეყოლება ეს იღბლიანი ადამიანი და ახლა კი დაველოდოთ ჩვენ შედეგებს და ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. და სანამ შედეგები გამოჩნდება ეკრანზე, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი ბილეთის საფასური მხოლოდ და მხოლოდ 1 ლარია, ასე რომ მიჩქარეთ და შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და ახლა კი ნამდვილად ჩვენ შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 766, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს სამი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 101 ლარი. სამი ადამიანი იყო ძალიან ახლოს ჯეკპოტთან. ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.